საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პერსპექტივაზე ისაუბრა თბილისში მყოფმა ცნობილმა პოლიტიკურმა მეცნიერმა და ფილოსოფოსმა ფრენსის ფუკუიამამ. შეხვედრა თავისუფალ უნივერსიტეტში გაიმართა. დისკუსიაში ასევე მონაწილეობდა სტენფორდის სამართლის სკოლის პროფესორი ერიკ იანსენი. ორივე სტუმარს თავისუფალი უნივერსიტეტის გამორჩეული პროფესორის წოდება მიენიჭათ. ფიქრობ, რომ საქართველო ნატოს წევრი შესაძლებელია გახდეს, მაგრამ უკრაინაში არსებული არასტაბილური მდგომარეობის გამო არა ახლო მომავალში. პატარა ქვეყნებს გადარჩენისთვის მეგობრები სჭირდებათ და ეს ყველა პატარა სახელმწიფოს შემთხვევაში ასეა. ფიქრობ, რომ საქართველომ დემოკრატიის თვალსაზრისით კარგი პროგრესი განიცადა. პოლიტიკური პარტიები ახლა ზედმიწევნით უნდა დაემორჩილონ წესებს, რადგან სწორედ ეს არის დემოკრატია. თავისუფალ უნივერსიტეტს აქვს მდიდარი ტრადიცია მოწვეული ლექტორებისა, მათ შორის ნობელის პრემიის ლაურეატების. დღეს ჩვენი პატივია უმასპინძლოთ ფრენსის ფუკუიამას. დღევანდელი დისკუსია ეხება დემოკრატიისა და სახელმწიფოს შენებლობის საკითხებს და, როგორც ხედავთ, ამან აუდიტორიის ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია.